Დადგება მეოცე საუკუნე და იარსებებს უჩვეულო ერი. ნაცია დიადი, რაც ხელს არ შეუშლის მას იყოს თავისუფალი. ის იქნება სახელოვანი, მდიდარი, მოაზროვნე, მშვიდობიანი და მეგობრული კაცობრიობის მიმართ. უფროსი დასავით მშვიდი და გონიერი. პარიზი აღარ იქნება საფრანგეთის დედაქალაქი. რადგან პარიზი ევროპის დედაქალაქად იქცევა. Victor Hugo, 1867 წლის მაისი. Სოფლიოს ყველაზე ევროპული ქალაქი, სოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე პრესტიჟულმა სამეცნიერო ჯილდოს საორგანიზაციო კომიტეტმა განგება არჩია. Ქალაქი, სადაც კარგად იციან თავისუფლების, ძმობისა და ერთობის ფასი, ყველაზე მეტად მიესადაგება თავად როლექსის მიერ ჯერ კიდევ 25 წლის წინ დაარსებულ პრემიას, რომლის მოსაპოვებლად საკმარისია უზომოდ გიყვარდეთ თქვენი საქმე და მას ერთგულად ემსახურებოდეთ. წელს დაჯილდოების ცერემონია პარიზის ერთ-ერთ ულამაზეს და უძველეს შენობაში, კონსიერჟერიში გაიმართა. ქალაქის შუაგულში განლაგებული ეს გოთიკური არქიტექტურის შედევრი შორეულ წარსულში მონარქების საზეიმო რეზიდენციას წარმოადგენდა. სამეფო ოჯახის ლურში გადასვლის შემდეგ ამ კედლებში პარლამენტის ხმაურიანი სხდომები და სასამართლო გარჩევები მიმდინარეობდა. მე-14 საუკუნის ბოლოდან კი კონსიერჟერის, როგორც საფრანგეთის ყველაზე განთქმული საპატიმროს ისტორია იწყება. Სწორედ აქ ელოდნენ ტრიბუნალის განაჩენს მარია ანტუანეტა, ანდრე შენიე და ანტონი და რობესპიერი. შენობის სახელწოდება კი მე-15 საუკუნეში შემოღებულ სამეფო ოჯახის კონსიერჟის თანამდებობას უკავშირდება. დიდი ფრანგული რევოლუციის დროს სწორედ აქ ელოდა ტრიბუნალის განაჩენს ასობით ფრანგი არისტოკრატი, მათ რამდენიმე ათეული ცუდად შეიარაღებული ჯარისკაცი იცავდა, რადგან პატიმრების პატიოსან სიტყვას ენდობოდნენ. განაჩენის გამოტანამდე ციხიდან არავინ არ უნდა გაქცეულიყო. კონსიერჟერიში დადებული ფიცი მხოლოდ ერთეულებმა გატეხეს. რევოლუციურმა ტრიბუნალმა კი გილიოტინაზე 3000-მდე არისტოკრატი გაგზავნა. ბასტილიის ციხისაგან განსხვავებით, რომელიც დაანგრიეს, კონსიერჟერიში 1914 წელს მუზეუმი გახსნეს და მას დღემდე სახელმწიფო პატრონობს. დაჯილდოვების საღამოს მცველთა დარბაზში საფრანგეთის ელიტა შეიკრიბა, მინისტრები, დიპლომატები, მეცნიერები და რა თქმა უნდა ამ საღამოს მთავარი გმირები, თავად როლექსის პრემიის ლაურეატები. მათ შორის საქართველოს ისტორიის მუზეუმის დირექტორი დავით ლორდკიპანიძე, რომელიც ამ საპატიო ჯილდოს არსებობის ისტორიაში პირველი აღმოსავლეთ ევროპელი მეცნიერია. შეუპოვარი ენთუზიაზმისთვის მან სამახსოვროდ როლექსის ოქროს საათი, ხოლო დმანისში მუზეუმის ასაშენებლად 100,000 ამერიკული დოლარი მიიღო. ცერემონიმეისტერის როლი როლექსმა წელს ცნობილ მსახიობს შარლოტა რემპლინგს დაუთმო. 1991 წელს დავით ლორდკიპანიძე საქართველოს სამხრეთით დმანისის არქეოლოგიურ გათხრებს ხელმძღვანელობდა. მისმა ჯგუფმა 1,800,000 წლის წინანდელი ადამიანის ქვედა აღმოაჩინა. ეს აფრიკის კონტინენტის გარდა დღემდე ნაპოვნი ყველაზე ძველი სამარხია. დმანისი 1000-წლეულის აღმოჩენაა. იქ ნაპოვნი ნიმუშები საშუალებას გვაძლევს კაცობრიობის ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდი ხელახლა გადავწეროთ და გავცეთ პასუხი კითხვას. როდის და როგორ დატოვა აფრიკა ჩვენმა წინაპარმა? საქართველოს პოლიტიკური და ეკონომიკური სიძნელეების მიუხედავად, დავით ლორდკიპანიძე კვლავ იკვლევს დმანისს და მის დაცვას ცდილობს. ქალბატონებო და ბატონებო, ბატონი დავით ლორდკიპანიძე.
behalf of Rolex, I'm proud to give you this Rolex Prize for Enterprise. Thank you so much. Merci beaucoup. Ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ამაყი ვარ, რა თქმა უნდა. ეს იმას აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ყველანი ქართველები ალბათ ვიმსახურებთ იმას, რომ ვიყოთ მსოფლიოს ნაწილი. ვიმსახურებთ იმას, რომ ჩვენ მემკვიდრეობას იცნობდეს მსოფლიო და ვიმსახურებთ იმას თვითონ, რომ გვაქვს იმის უნარი. მე ვიტყოდი, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ჩვენ შეგვწევს უნარი, ვიყოთ სრულუფლებიანი წევრები სამყაროს, მთლიანად მსოფლიოსი. თორე ეცით ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ფინანსური დახმარება, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია ალბათ ის, რომ ჩვენ ყველა ერთად ვეძებთ ჩვენ ადგილს სოფლიოში და მე ვფიქრობ, რომ საქართველო იმსახურებს ამ ადგილს. იმსახურებს ადგილს თავისი მემკვიდრეობით, რომელსაც მე ნამდვილად ვიტყვი, რომ გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე მხოლოდ საქართველოსთვის არის. ახალი ინიციატივებისათვის მსოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე ძვირადღირებულმა საათის კომპანიამ ჯერ კიდევ 1976 წელს დააწესა. მაშინ შვეიცარიელები კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიღწევას, მსოფლიოს პირველი წყალგაუმტარი მაჯის საათის გამოგონებას აღნიშნავდნენ. ეს საათი დღემდე ოისტერის ქრონომეტრის სახელით არის ცნობილი. პროექტის წარდგენა პრემიაზე ნებისმიერ მსურველს ინტერნეტის დახმარებით შეუძლია. თავად ცერემონია ორ წელიწადში ერთხელ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში იმართება. როლექსი ყველა მიზანდასახულ ადამიანს საშუალებას აძლევს ოცნება აისრულოს და ნებისმიერი წამოწყება, რომელიც სამყაროს უკეთესობისაკენ შეცვლის, რეალობად აქციოს. Chacune de ces personnes Rolex პატივი აქვს წარმოგიდგინოთ განსაკუთრებული ადამიანები, რომლებიც მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა ცდილობენ თავიანთი წამოწყებული საქმე ბოლომდე მიიღონ. ზოგიერთი მათგანი ჩვენი პლანეტის ეკოლოგიური უსაფრთხოების თემაზე მუშაობს. ზოგიერთი ცდილობს კაცობრიობისათვის უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას, რომლის კვალს დრო უმოწყალოდ შლის. Წელს როლექსის ჯილდოზე 1700 ქვეყნიდან 117 პროექტი იყო წარდგენილი. ჟურიმ ლაურეატების საუკეთესო ხუთეული შეადგინა. 9 ექსპერტმა რამდენიმე დახურული სხდომის შემდეგ საკუთარი დასკვნა გამოიტანა. საფრანგეთის მეცნიერებათა აკადემიის წევრი ჟაკ შირაკის მრჩეველი და პალეონტოლოგიის პროფესორი ივ კოპენი აღნიშნავს, რომ დმანისის მუზეუმის პროექტს ხმა ჟურის ყველა წევრმა ერთსულოვნად მისცა. დმანისელ ჰომოს აქვს განსაკუთრებული ნიშანი. მცირე მოცულობის თავის ტვინი. მხოლოდ 650, 750 კუბური სანტიმეტრი, რაც ცნობილ დმანისურ წყვილს შუალედურ პოზიციაში აყენებს აფრიკელი ჰომოს, ჰომო ჰაბილისა და ევრაზიული ჰომოს, ჰომო ერექტუსს შორის. თანმხლებ მასალასთან ერთად, როგორიცაა ქვის იარაღი და საკვებად გამოყენებული ცხოველთა ჩონჩხოვანი ნაწილები, ეს ძალიან საინტერესო და დამაფიქრებელი ინფორმაცია თანამედროვე მეცნიერებისთვის. პირველად საქართველოს თანამედროვე პალეანთროპოლოგიისთვის საინტერესო საბჭოთა კავშირის დაშლის დროს 1991 წელს გახდა, როდესაც აქ თანამედროვე ადამიანის წინაპრების პირველი ქვედა ყბა აღმოჩნდა. მაშინ კაცობრიობამ ჯერ კიდევ ძალიან ცოტა რამ იცოდა საკუთარი წარმოშობის ისტორიის შესახებ. 2000 წელს ჟურნალში Science გამოქვეყნებული დავით ლორდკიპანიძის ნაშრომი მეცნიერებაში რევოლუციურ გადატრიალებას უდრიდა. დღემდე მკვლევართათვის, რომლებიც ლორდკიპანიძის გუნდთან ერთად მანისში მუშაობენ, ურუსით არის მოცული ის
გზა, რომელიც ადამიანის წინაპრებმა აფრიკიდან დმანისამდე გამოიარა. Ეს პალეოანთროპოლოგები აღნიშნავენ, რომ დმანისი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილია ადამიანის ევოლუციის შესწავლისათვის. Მე არ ვიცნობ საქართველოს კარგად. Იმედი მაქვს, მალე გავიცნობ. Dmanisis აღმოჩენა ძალიან საინტერესოა მეცნიერებისათვის, ადამიანის ისტორიის შესასწავლად. Ის ფაქტი, რომ ეს აღმოჩენა მოხდა საქართველოში და სწორედ ქართველი მეცნიერების მიერ ხდება მასალების კვლევა, არის ნამდვილი ბენეფისი თქვენთვის. Ახლა სწორედ საქართველო ხდება აკვანი ევრაზიაში პირველი ადამიანის განსახლებისა. თავად მეცნიერება შედგენილია სხვადასხვა ნაწილებისაგან და პალეონტოლოგიაც მხოლოდ მისი ერთი ნაწილია. Არ არსებობს წყვეტა, პალეობიოლოგიურ, საბუნების მეტყველო ან სხვა მეცნიერებებს შორის. Dmanisis ცნობილი გასაოცარი აღმოჩენა უნდა გამოიყენოთ იმისათვის, რომ სხვა მეცნიერებებიც განავითაროთ. Dmanisis ცნობილ წყვილს თავად გამოყავს თქვენი ქვეყანა, გამოყავს დღის სინათლეზე, აცნობს რა მას თელს მსოფლიოს. Ყოველი არქეოლოგიური სეზონის გახსნისას დმანისის 13 ჰექტარზე გაჭიმული გათხრები უცხოელი ექსპერტებისა და ჟურნალისტების მრავალრიცხოვან ჯარს იზიდავს. დავით ლორდკიპანიძე კი მიუხედავთ იმისა, რომ საზღვარგარეთ წამყვან უნივერსიტეტებში მუშაობის არაერთი წინადადება აქვს მიღებული, კვლავ ზეზვას და მზიას ისტორიას უბრუნდება. Თუ ჩვენ საუბრობთ, რომელი არის ეროვნული ქართული სპორტი, რაში შეგვიძლია წარმატებას მივაღწიოთ. მეცნიერებებშიც არის ესეთი სფეროები, სადაც შეგვიძლია ჩვენ დიდ წარმატებებს მივაღწიოთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მეცნიერებები, რომლებიც კულტურულ მემკვიდრეობას იკვლევენ, საქართველოში პირველ პლანზე უნდა იყვნენ. უძველესიდან უახლესისაკენ საფრანგეთის ერთ-ერთი უძველესი სასწავლებლის კოლეჯ დე ფრანსის პროფესორ სივ კოპენს ადამიანის წარმოშობაზე საუბარი და კამათი საათობით შეუძლია. პრეისტორიის კათედრაზე მის კაბინეტში ადამიანის წინაპრების არაერთ თავის ქალას იხილავთ და უძველესი ადამიანის გადაადგილების არაერთ მარშრუტს გაყვებით. ადამიანის მომავალი მასში არანაკლებ ინტერესს იწვევს, ვიდრე მისი წარსული. მე არ მგონია, რომ ადამიანის ისტორია აქ ჩერდება. იგი მომავალში შეიძლება გახდეს ზე ან ჰიპერსაპიენსი, რაც უმთავრესად მისი ცენტრალური ნერვული სისტემის განვითარებასთან უნდა იყოს დაკავშირებული. საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი პირველი ადამიანის თავის ტვინის მოცულობა 650-750 კუბური სანტიმეტრია. თანამედროვე ადამიანებში ეს მოცულობა საშუალოდ 1400 კუბურ სანტიმეტრს შეადგენს. რა თქმა უნდა, თავის ტვინის შემდგომი განვითარება გაგრძელდება და შესაძლებელია უფრო განვითარებული ტიპის ადამიანი მივიღოთ. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. იმისათვის, რომ დმანისის კვლევები ბოლომდე მივიდეს და აქ მომავლის მუზეუმი გაჩნდეს, როლექსის მიერ გამოყოფილი 100,000 დოლარის გარდა გათხრების ადგილი სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერასა და დამატებით დაფინანსებასაც მოითხოვს. კულტურის სამინისტროს მიერ UNESCO-სთან დაწყებული მოლაპარაკებები დმანისის მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შესაყვანად სავარაუდოდ 2007 წლისთვის დასრულდება. Dmanisma მოიპოვა უდიდესი საერთაშორისო აღიარება როგორც სამეცნიერო წრეებში, ისე UNESCO-ში, რომელთანაც ერთად ჩვენ ახლა ამზადებთ Dmanisis ნომინაციას მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში. Და ეს ნომინაცია ნიშნავს არამხოლოდ Dmanisis ფორმალურ აღიარებას, ავტომატურად ამას მოყვება დმანისში ტურისტული საექსპოზიციო სამუზეუმო ინფრასტრუქტურის განვითარება, დმანისის კონსერვაციის თანამედროვე სტანდარტებით გამართვა. დავით ლორდკიპანიძის მსგავსად კაცობრიობისთვის მნიშვნელოვანი აღმოჩენების შენარჩუნებას როლექსის დანარჩენი 4 ლაურეატი ცდილობს. მათი პროექტების ჟურიმ სწორედ არარეალური გეგმების რეალობად ქცევისათვის დააფასა.
ამერიკელი ლონინის უპრე ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანის დასაპყრობად უკვე მე-18-ე თემზადება. Პირველად არქტიკის დაპყრობის ისტორიაში ის ოკეანურ ყინულს ზაფხულში გადაკვეთს, როდესაც უკაცრიელი თეთრი მონაკვეთი კანადას, გრენლანდიასა და ციმბირს შორის მოგზაურისთვის განსაკუთრებით საშიში ხდება. მგზავრობის მარშრუტი 2253 კილომეტრზე გაიჭიმება. Transportis ერთადერთი საშუალება კაიაკები და წყლის თხილამურები იქნება. Დაცებელი ცხოველებისაგან ერთადერთი თავდაცვა კი შიშის შინაგანი დაძლევა. Მე უკვე 17 წლის მანძილზე არქტიკაში მოგზაურობდა. ყველა ჩემი ექსპედიცია ძალიან სასიამოვნოდ მაგონდება. Არქტიკაში ისე გრძნობ თავს, როგორც საკუთარ სახლში. Ეს მოგზაურობა ყოველთვის დიდ სტრესს უკავშირდება, მაგრამ როდესაც იქ ჩავდივარ, უბედნიერეს ადამიანად გრძნობ თავს. ახალ ექსპედიციას მოთმენათველი, გარდა ჩემი კვლევებისა, სწორედ ეს მოლოდინი მაძლევს ძალების მოკრების საშუალებას, თუნდაც ის, რომ ჩემი ოფისიდან გავახცევ და ნამდვილ თავგადასავლებს შეხვდები. Დიახ, ყველა ექსპედიციისთვის ჩვენ გულმოდგინედ ვემზადებით, ფიზიკურადაც და მენტალურადაც. Ამ გზავრობისთვის 2 წელიწადი ვემზადებოდით. ზაფხულში დიდ ტვირთებს დავატარებდით. ზამთარში კი თხილამურებით გაყინულ ტბებს ასევე დატვირთულები ვკვეთდით. არქტიკაში ხომ ნებისმიერი საფრთხისთვის მზად უნდა იყო. მაგრამ ყველაზე რთული იცით რა არის? ექსპედიციისთვის ფული შოვნა. თელ დღეებს ოფისში ფონდებთან მიმოწერაში ვატარებთ. ასეთი მოგზაურობა ყოველთვის დიდ თანხას მოითხოვს. ამ ფულის მოპოვება კი ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქისთვის საკმაოდ რთული პროცესია. არქტიკის არაერთ გზის დამპყრობი ფიქრობს, რომ თუ ადამიანები მთელ დედამიწაზე გლობალური დათბობის თემაზე სერიოზულად დაფიქრდებიან, მისი მოგზაურობა უფრო აზრიანი ფაქიზი ეკოსისტემების კვლევის შედეგები კი უფრო სასარგებლო გახდება. ამიტომ პროგნოზი ჩვენთან მინესოტას შტატშიც ხშირად არ მართლდება. Globaluri klimaturi tsrulebebit gamotsoul shedegebs amerikelebi qolaze metat Floridashi gznoben. Sakmarisia bolo shtormebi gavixsenot. Me ratkomonda ar moqs pasukhi qola kitkhvaze, magram chemi dakvirvebit qolaferi arktikashi qinulis dnobis sistrabes una ukavshirdebodes da ratkomonda tvuri gazebis bocharbebas atmosferoshi. Adamianebma energiis alternativu tsqaroebze una ifikron. Es aris mze da kari. რაც მთავარია, ამის ნება უნდა გამოხატოს პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა. ადამიანები მზად არიან გამოიყენონ ენერგიის ალტერნატიული წყაროები, მაგრამ მთავრობა უნდა დაეხმაროს მათ ახალი კანონებით და პროგრამებით. Planetis istoriis shoreuli tsarsulis shenakhvasa da kulevas David Lordkipanidzis mzgavsat premiis kidev erti laureati. Argentineli paleontologi Teresa Manera de Biancots tsdilobs. Megaterium-is soret ase daarkves metsinierebma am giganturi nakvalevis patrons. Paleontologebis gatulit es preistoriuli tskhovelebi simaglit 4 metrs tsonashi ki 4 tonas aghtsevden. 3 კილომეტრის სიგრძის ატლანტის ოკეანის სანაპირო 12000 წლის წინანდელი ფაუნის და მისი მობინადრეების არაერთ საიდუმლო სინახავს. ნაკვალევი 1986 წელს შემთხვევით სწორედ მაშინ აღმოაჩინეს, როდესაც წლის დონე შტორმის შემდეგ საგრძნობლად იკლო. მე ჩემი მეუღლე და ორი ქალიშვილი სანაპიროზე სეირნობდით. ზუსტად ვერ აღიწერდი მგრძნობას, რომელიც დაგვეუფლა, როდესაც ეს სასწაული დავინახეთ. სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინეთ. იმდენად შთაგვაგონა ისტორიის ამ აქამდე უცნობმა ფურცელმა, რომ მუზეუმიც კი ავაშენეთ. თუმცა წარმოიდგინეთ, არის ბედნიერი დღეები, როდესაც სანაპიროზე 25 სხვადასხვა პრეისტორიული ცხოველისა და ჩიტის ნაკვალევის ხილვა შეიძლება. ჩვენი მშობლიური ქალაქის ხელმძღვანელობა შეძლებს დაგვარად გვეხმარება სანაპიროს დაცვაში და ნაკვალევის ასლების გაკეთებაში. თუმცა ამ აღმოჩენის სრულფასოვან შესწავლას საერთაშორისო ინტერესი და დიდი ფინანსები სჭირდება. მე და ჩემმა მეუღლემ დანაზოგის ნაწილი ამ კვლევაში ჩავდეთ. თუმცა დღეს უკვე მემშვიდათ ვარ, რადგან როლექსის ჯილდო მოგებული მაქვს. არგენტინის მთავრობა მსგავს პრობლემებს ყურადღებას ნაკლებად უთმობს.
აბრეშუმის ფანატიკოსი ასე უწოდებს თავის თავს წლევანდელი როლექსის პრემიის კიდევ ერთი ლაურეატი კიკუი მორიმოტო. Წარსულში ერთ-ერთი მსხვილი კომპანიის მენეჯერი და UNESCO-ს კონსულტანტი, მან 90-იანი წლების დასაწყისში დატოვა ეს თანამდებობები და სამოქალაქო ომით განადგურებულ კამბოჯაში ხმერული ტრადიციული ქსოვის ინსტიტუტი დააარსა. Organizacija Miznet Kambođuri Abrešumis Carmovis tradicijebis Agorzineba Dajsaha. Pirveli Abrešumis Sopeli, Androgurt Tavad Morimoto Sani Ucodeps Abrešumis Utopija, Siem Ripši Oriatas Celskačnda. Samasamde Kambođilma ak samušaoda šesabamisat gadavčenis ertaderti šansi miigo. Abrešumis bebijebi rogorz dasahlebaši am kalbatonebs Ucodeben tradiciuli ksovis saidumloebeps ahalgazdeps kadasceme. Kambođuri აბრეშუმის ქსოვა სათავეებს ჯერ კიდევ ქმერული იმპერიის პერიოდიდან მერვე საუკუნიდან იღებს. Morimoto Sani ამბობს, რომ სწორედ კამბოჯა შორეულ წარსულში ნამდვილი აბრეშუმით ამარაგებდა იაპონიასა და მთელ აზიას. ერთი ნაქსოვი 400-დან 500-მდე ამერიკული დოლარი ღირს. ერთი ასეთი მოსასხამის წარმოებას ჩვენს ფაბრიკაში 1-დან 2 წლამდე ვანდომებთ. Მთავარი ჩვენთვის არ არის რამდენ აბრეშუმს გავყიდით. მთავარია, რომ მყიდელმა იგრძნოს ის სული, რომელსაც ამ ნამუშევრებში ვაქსოვთ. გასული მეოცე საუკუნე იმდენად ახსავსე იყო ინდუსტრიალიზაციით, რომ დროა ხარისხიან წარმოებას და სულის სიმშვიდეს დაუბრუნდეთ. ჩვენ ვაწარმოებთ ქსოვილს, მაგრამ ამ ქსოვილთან ერთად ჩვენი შრომაც იყიდება. Სწორედ ასეთი სულიერი წარმოების აღორძინებას ვცდილობთ. Традиция хомар არის მხოლოდ ტექნიკა და გამოცდილება. Თავარია გული და შემართება საქმეში. Მის ორგანიზაციას ტყიდან აღებული სიბრძნე ეწოდება და იაპონური ქსოვის ახალი ბიზნესის მთავარი გმირი დარწმუნებულია, რომ სწორედ ამ პატარა დასახლებიდან კამბოჯის ეკონომიკა აღორძინების გზას დაადგება. Მე მგონია, რომ ყველა ქვეყანას ხსნის თავისი გზა აქვს. ხშირად უამრავ სისრულეზე ვღელავ და უამრავი უაზრო ინფორმაციის გადამუშავება გვიწევს. Rolex-ის მიერ მოგებული 100,000 დოლარი თოცნების ასრულებას კიდევ ერთი ლაურეატი შვეიცარიელი კლაუდიო ფეს შეძლებს. დღეს მის განკარგულებაში მონღოლეთის მთებში 25 კვადრატული კილომეტრია და ენთუზიასტების გუნდი, რომლებიც მსოფლიოში შემორჩენილი ერთადერთი ველური ცხენის პოპულაციის შენარჩუნებას ცდილობენ. ბრჟევალსკის ცხენი ერთადერთია მსოფლიოში, რომელიც ადამიანმა ვერ მოიშინაურა. Სწორედ ეს ჯიშია განთქმული არაბული და სხვა აღმოსავლური სახეობების წინაპარი. Ეს უკანასკნელი ცხენია, რომელიც მსოფლიოს ველურად შემორჩა. Დღეს ამ ცხენებს მხოლოდ რეზერვაციებში, ნაკრძალებში, ზოოპარკებსა და კერძო კოლექციებში თუ შეხვდებით. Ცხენები პატარა ჯოგებად ცხოვრობენ და ძალიან რთულად მოსაპოვებელ მსხვერპლს წარმოადგენენ მტაცებლებისათვის. Მათ კარგი სმენა და ყნოსვა აქვთ. საშიშროების გამოჩენისთანავე ისინი საოცარ წინდახედულობასა და სიფრთხილეს იჩენენ. ძლიერი ფეხებისა და მაგარი ჩლიქების წყალობით მათ შეუძლიათ წყალი მონღოლეთის მოშიშვლებულ ნიადაგშიც კი იპოვონ. ის მაღალ სიჩქარეს ანვითარებს და წაკინკლავების დროს ყოველთვის ჯაბნის მოშინაურებულ ცხენს. აქვს ველური ხასიათი. ეს თავისუფლების სიმბოლოა. Მე მიყვარს თავისუფლება და შესაბამისად ალბათ სწორედ ამის გამო გამოვირჩიე ეს პრობლემა. მე საფრანგეთის სამხრეთით ვცხოვრობდი. ეს რეგიონიც ჯიშიანი ცხენებით გამოირჩეოდა. მათი ფესვები კი რომის იმპერიას უკავშირდება. Монголетидан ეს ველური ცხენები ევროპაში პირველად 1899 წელს მოხვდნენ. სულ კი აზიიდან ევროპაში წლების მანძილზე მხოლოდ 52 ცხენი ჩამოიყვანეს. მეორე მსოფლიო ომის დროს ყველა მათგანი რამდენიმეს გამოკლებით ფაშისტებმა დახოცეს. ერთეულების შემონახვა მხოლოდ პრაღისა და მიუნჰენის ზოოპარკებმა შეძლეს. Სულ ნაკრძალებში დღეს მხოლოდ 300-მდე ველური ცხენი შემორჩა. მათი გამრავლება ტყვეობაში კი თითქმის შეუძლებელია. Клаудио ФМ популяციის შენარჩუნებას ცხოვრების 30 წელი დაუთმო. ის პრაჟევალსკის ცხენების კონსერვაციის ასოციაციას უკვე 30 წელი ხელმძღვანელობს და ამ სფეროში მსოფლიოს წამყვან ექსპერტად ითვლება. მან ცხენების შენარჩუნება ჯერ საფრანგეთში შეძლო, გასულ სექტემბერს კი ცხენების პირველი ჯგუფი მონღოლეთში ჩაიყვანა. გადარჩენისთვის სრული პოპულაცია 500-დან 1000-მდე ცხენს უნდა ითვლიდეს. აი მაშინ მეც და ჩემმა გუნდმაც შეიძლება დასვენების დღეები ავიღოთ. ეს არის 2500 კვადრატული კილომეტრის ტერიტორია, რაც ასეთი პოპულაციისთვის საკმარისია.
ცხენების ამ რაოდენობას ალბათ 30 წელიწადში მივიღებთ. მე მყავს ძალიან კარგი გუნდი ენთუზიაზმით გამსჭვალული ადამიანებისა. ისინი ამ საქმეს ჩემსავით მთელ ცხოვრებას შეალევენ. მე კი თუ ამ შედეგს მივახწევ, პენსიაზე გავა. მონღოლეთში ცხენების პირველი ჯგუფი სწორედ ერთი კვირის წინ დავასახლეთ. მათ აქვთ საშუალება ამ ფართობზე ისევე მოიქცნენ, როგორც საკუთარ სახლში. Არესში კლაუდიას ძრაფოს თავისუფლების სიმბოლოსადმი ბევრი იზიარებს. Რევოლუციონერების ქალაქში დღესაც ბევრ ანარქისტ შეხვდებით, რომლებიც დღემდე სხვადასხვა თავისუფლებებისთვის იბრძვიან. Მაგალითად, ამ მუზეუმში, რომელიც მხატვრობის ერთ დაჯგუფებას ტერორისტების მსგავსად აქვს დაკავებული. Მუზეუმში შესვლამდე თქვენ ხელს აწერთ დოკუმენტს, რომელიც ადასტურებს იმას, რომ არა ლეგალურად შედიხართ შენობაში, რომელიც მერიასა და თავისუფალ მხატვრებს შორის დაპირისპირების საგანი გახდა. Აბრა შენობაზე მოგვეცით თავისუფალი არჩევნები. Შენობის შიგნით არ შეხვდები დალაგებულ ექსპოზიციებს და ყურადღებიან გიდებს. აქ ყველა შემოქმედიც და მნახველიც პარიზული პროტესტანტული სულისკვეთების გახსენებას ცდილობს. Შენობა ავარიულია, თუმცა მხატვრები აქ საკუთარი აზრისა და ხედვის ორიგინალობის გამოსახატავად ყველა კანონიერი მეთოდით იბრძვიან. ექსპოზიცია მათ შეხედულებებს მკვეთრად გამოხატავს, მხოლოდ აქ შეიძლება იხილოთ მთვრალი მიკი მაუსი ან შავი საღებავით დასრული მსოფლიოს რუკა. Მხატვარი ბრუნო დღეს შექმნილ ნამუშევარს 50,000 ევროს აფასებს. ის ამბობს, რომ ახალი დღე დახატა, თუმცა ახსნა განმარტებას თავისი სტილოსთვის ზედმეტად მიიჩნევს. Moktsont Louvre. Oui, j'aime bien le Louvre, mais c'est déjà le passé. Gaulit. Pompidou's centre ramdenat khiblot. Isits gaulit. Tuens girchevt rom gaiarot. Qelas chemi muzeumi mirchev. Im ubralo mizezis gamo rom tsotskhali. Parizistvis tsotskhali muzeumis idea qovltvis aktualuria. Parizelebistvis muzeumshi tsasla isetive moduria rogorts kargat chatsma. Ცოცხალი მუზეუმის კონცეფცია საქართველოს ისტორიის მუზეუმის მაგალითზე თბილისში დავით ლორდკიპანიძე ამუშავებს. ჩვენ ყველას გვიხარია სტადიონზე წასვლა და იქ ნახვა ფეხბურთის არა და გრძნობა სწორედ არის. ჩვენ მუზეუმში უნდა შევძლოთ ის, რომ ადამიანები გრძნობდნენ ცოცხალ სამყაროში ყოფნას. და დმანისის მაგალითზე სწორედ ამას ჩვენებას ვთილო მე თვითონაც, რომ იქაურობა იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი. Ახსაქმელი და მნახველები მონაწილეობდნენ პროცესში. ისინი ხედავდნენ, როგორ მუშაობენ არქეოლოგები ამ შემთხვევაში და კიდევ ერთხელ ვიტყვი, პროცესის მონაწილეები არის. ეს არის მუზეუმის ფუნქცია და მომავლის მუზეუმის ფუნქცია, რომ იყოს ჩართული თანამედროვეობაში. ყოველ წელს საქართველოში ათობით უცხოელი ექსპერტი და ჟურნალისტი ერთადერთი მიზნით ჩამოდის. საკუთარი თვალით იხილოს დმანისის გათხრები და მიუახლოვდეს იმას, რაც ჯერ კიდევ 13 წლის წინ დაუჯერებლად ჟღერდა. აფრიკიდან წამოსული თანამედროვე ადამიანის წინაპრები თითქმის 2 მილიონი წლის წინ სწორედ დმანისში დასახლდნენ და შესაბამისად პირველი ევროპელები გახდნენ. თუმცა დღემდე მკვლევართათვის ბურუსით არის მოცული ის გზა, რომელიც ადამიანის წინაპრებმა აფრიკიდან დმანისამდე გამოიარა. Thank you.